პარლამენტის მიერ ეროვნული ბანკის შესახებ კანონში განხორციელებულ ცვლილებებს ბათუმში მყოფი დავით უსუფაშვილი გამოეხმაურა. ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ ეროვნული ბანკის შესახებ კანონპროექტი ისეთ სახეს მიიღებს, რომელიც იქნება სასარგებლო სისტემისთვის და არ იქნება გარკვეული სპეკულაციების საშუალება. უსუფაშვილი აცხადებს, რომ მართველი გუნდის ამოცანაა, რაც შეიძლება პროფესიული სტანდარტების დონეზე იყოს მსჯელობა და პოლიტიზირება არ იყოს არც ერთი მხრიდან, არც პროექტის მომხრეების და არც მოწინააღმდეგეების მხრიდან. მისივე თქმით, გუშინ პარლამენტმა კენჭი უყარა მნიშვნელოვნად გაუმჯობესებულ კანონპროექტს, სადაც უკვე ასახულია ქართველი და უცხოელი ექსპერტების შენიშვნები. პარლამენტის თავმჯდომარე იმედოვნებს, რომ კანონპროექტის შესახებ მსჯელობა პროფესიულ დონეზე იქნება. პირვანდელ სახესა და გუშინ მიღებულ ვერსია შორის ძალიან სერიოზული განსხვავებაა. ყველა ის ძირითადი პრინციპული საკითხი, რომელზეც იყო დავა პროექტში, ასე თუ ისე ასახულია, მაგრამ იგი კიდევ უფრო გაუმჯობესდება. და მე დარწმუნებული ვარ, ეს პროექტი მიიღებს ისეთ სახეს, რომელიც იქნება სასარგებლო სისტემისთვის და არ იქნება გარკვეული სპეკულაციების საშუალება. ზოგადად, პოლიტიკური პროცესი ან ნებისმიერი კანონის განხილვა აქ პოლიტიკურ ნებათაღელვას ვერ ავსდებით, მაგრამ ჩვენი ამოცანაა, რაც შეიძლება პროფესიული სტანდარტების დონეზე იყოს მსჯელობა,